Alles war mir alles gekommen, ja, bis so zeigen wir das war das Durchschnitts abwehr, sehr aktiv oder das haben wir dann auch nicht gesehen, das haben wir dann auch nicht gefunden. Სამიდან 11 წლამდე ასაკის ბავშვების 60% თამბაქოს კვამლის მავნე, მეორადი ზემოქმედების ქვეშ იმყოფება. Ამასთან თამბაქოს მეორადი კვამლი ბავშვებში უეცარი სიკვდილის სინდრომის ერთ-ერთი მთავარი რისკფაქტორია.